ეხლანდელი ფასებიდან გამომდინარე, თუ ხარისხიანი და კაი იარაღი გინდათ, ვიცი ხო, რომ ბევრს არ აქვს მაგის საშუალება რა, მაგრამ ვისაც არ გაქვთ გილოცავთ, ვისაც არა გაქვთ გისურვებთ, რომ გიშოვნოთ. კიდე ერთხელ გეტყვით, აი ესეთი რაღაცაა. მსუბუქი, ლამაზი, ტკბილი, აი აქედან შეხედეთ, აი აქედან ექვს კუთხედები აქვს, აი აქ შეგიძლიათ ჩახსნათ, აი და მთელი ფერმა გააძროთ. ამ ფერმას ერთი ცუდი ისა აქვს, რომ შიგ შედის ხოლმე, ან თივა, ან რაღაც, აი ტყეში, შარში თუ ხართ, შეიძლება მიწა შევიდეს მყარზე გადაკიდებული, დაცრიალდეთ და რაღაცები შევიდეს, <coughs> ჭუჭყი ვეღარ გამოიღოს, ამას მოხსნით, გააძრობთ, გაწმინდად გაუკეთებთ. მეტი ამას არაფერი არ უნდა. მოკლედ აი ეს იყო Daniel Defense M V 7 S L W, აი ესეთი აბრევიატურა, აი მაგ იარაღის განხილვა. კიდევ ერთხელ გეტყვით, ჩვენთან არც ერთი იარაღის მაღაზია არ თანამშრომლობს. არ აყვავს არანაირი სპონსორი. ამიტომ თუ ვინმეს გაქვთ იარაღი, შემომეხმიანეთ Facebook-ზე ზურაბ კვანჭახაძე და მოიტანეთ და ესე ჩვენი გამომწერისა და ვისწავლოთ. კარგად ბრძანდებოდეთ.